Da, brundite, te și de să am ce studente de gada, od magură, bem, de hanio, golo, de vam unge salme, vid, kismen. Kismen? Kismen, te te șihat. Kismen, te te șihat. Salme, salme, vid. Ate ti șe, asta ta jugadi, asta șe ta zbezeliarom. Vela, asta ta ne bilde. Ratingul este istoric, Europa este mai bună. Păi, la ce bară ratingul este asta unde trebuie? Să dați romelii mișcări să te scapă. Ce e levarul asta, Helte? Poate ratingul este asta unde trebuie romelia, să dați ce studente vă mie îmi savre. Adică ratingul este istoric, vreba, paste, bascole, bio, interesul mă cură, bă, romelia, poate ratingul este asta unde trebuie studente. Este sartul de la ratingul este la paracopit, sunt ce se numește. Sartul de ratingul este tavis tavazali în bevkit, cu snișanțit. Ce în ratingul este avirat Times is ceamuna tvali, pirveli aseulebi. Germania și ea ratingul este colebi, America și nu Harvard, Swachsenev, Dimag. Altat Princeton's, Mannheim's Universitet, da, se șemne când Columbia's Universitet, ce ძალიან ბევრი არის. Am 53 studenți din Arian, problemele mi-e exagerat, ki bato. Este interesant de avut maqurat. Tot ce am de ciinsea, da, se șe. ძალიან ბევრი mai interesos ძალიან. Გასელოდებით იქ მიღებული განათლება, გასაგებია რომ თქვენ მოგიწევთ ალბათ. ხელშეკრულების მიხედვით და კარგია რომ საქართველოში დაბრუნდებით და გამოიყენებთ თქვენს ცოდნას, მაგრამ თუ გაქვს სურვილი მომავალში თუნდაც თქვენი იქ მიღებული განათლება გამოიყენოთ თუნდაც საზღვარგარეთ გააგრძელოთ სწავლა. Ან შეიძლება ზოგს მაგალითად საერთოდ არ უნდა და უნდა რომ საქართველოში იყოს და აქ იცხოვროს. Ან აი ესეთი დიდი ნათელი რა გამოგჩათ ქალბატონებო, ხომ შეიძლება იქ ვიმე, მოტახება იქაც არის. Ასე ყოფის თემებზე ახლა ბავშვებს გეგმები არის, მე პირადად მინდა რომ როდესაც დავამთავრებ მეორე წელიც მინდა დავამთავრო და იმედია რომ კარგად ვისწავლე შესაძლებლად იმისთვის რომ მეორე წელიც დამიფინანსდეს. Მინდა რომ გავაგრძელო ერთ-ერთი რაც იქნება აკადემიური კარიერა, მინდა დაუბრუნდა ჩემს უნივერსიტეტს, თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტს და შევთავაზო თუ გამოვა რა თქმა უნდა ახალი მიმართულება, ეკონომიკური განვითარება, ზრდა განვითარება, ესეთი მიმართულება შეიძლება საგანი უფრო ვიდრე მიმართულება და მინდა რომ ეხლავე დავიწყო ამაზე მუშაობა, დაამყარო კონტაქტები უკვე კონტაქტები მაქვს ან განვაახლო უფრო სწორად და აქტიურად ვიმუშავო იქიდან ამ საკითხზე. Ანუ თქვენ გარდაცვლა რომ ისწავლეთ 2 წლის განმავლობაში თანგინდეთ რომ ამ საკითხზე დავაკავშირეთ რომ კონდეს რომ მიმართულება მიერცე ჩემს სწავლას ასე ხო ხო ეს არის ძალიან კარგი მიმართულება და ძალიან კარგი იდეა და მე მინდა დიდი წარმატება გისურვოთ ამაში იმიტომ რომ თუ კი რაიმე სჭირდება ჩვენთან განვითარება ეს ალბათ პირველ რიგში ეკონომიკაა და განათლებას ამაში პირველი ნომერი ადგილი უჭირავს ალბათ როგორც ყველაფერში მაგრამ განსაკუთრებით ამაში თქვენი ახალგაზრდა. აა, მე რობოტიკა მაინტერესებს ზოგადად და ანუ რადგანაც ამ პროგრამით გათვალისწინებული არის ზოგადად დამთვრეს შემდეგ ამ სახელმწიფოს ხარდაჭერა და ჩემი აზრით რობოტიკა ძალიან ზარდისფერო არის. რა ვიცი, ანუ ამ ძალიან ბევრი გამოყენება თუნდაც სამხედრო საყოფაც ხარბო და ასე შემდეგ და ანუ მე რაც მაინტერესებს კონკრეტულად მანქანური ხედვა, ჩემი აზრით, ანუ თუ რადგანაც ანუ სახელმწიფო რაც სამსახურს თავაზობს, შესაძლებელი იქნება რობოტებზე მუშაობა. რა ჯერ არ ვიცი. ხო, თქვენ საქართველოში ამერიკა ბრუნებას ნამდვილად. ამერიკაში. ნინო თქვენ. Ну, ჩემი ხო უახლოესი გეგმები ერთადერთი რაზეც მეფიქრება, ხო, რომ წარმატები და არა, წარმატები დავასრულო ეს პროგრამა. არა, ის ის. ერთადერთი რაზეა, ხა, რაც და საწარმოგიდგენიათ თქვენი თავი. თქვენთვის იდეალური სამუშაო რა იქნება? იმის მერე, როცა კარგად დაამთავრებთ თქვენს უმაღლეს განათლებას. Идеалური. Ну, მე ასისტენტ პროფესორი ვარ ახლა თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის იურიდიულ ფაკულტეტზე. ეს აკადემიურ თანამდებობას აუცილებლად შევინარჩუნებ და მეც მინდა რომ ახალი მიმართულება დავნერგო იურიდიულ ფაკულტეტზე, ეს არის საერთაშორისო ეკონომიკური სამართლის მიმართულება, ეს რაც 100%-ით ვარ ჩამოყალიბებული.
Rache Heba, Sua, Gegmeps, nu am etapsat Zalian Mijer, Simit Tomrom, Smartot, Chemzeu, cu am etapsat Damoki de Buliar, Arihat, Uahlois, Dabrune, Bishemde, cu Uahlois, Samit, Lismanzul, Zecemi, Gegmeps, unde va tahmome, Sahemci postani, Mitorom, Sahemci pomne, Setișan Simumca. Deci, să vă amintesc, te se ghie, hm, ne-ți ragați unde, dau bruno. Dar ramdenet, ai rogul pe trotes, ramdenet, tavi su pali și ai zleba, e cost cu un smok pe debe și roța, princip și ai să te pii de pica și fișe, ca să cam se posta. Homa și zguda, să este cu un smok, tavi su plebas, în primul rom, a ce vani tavi su plebas, bule, spopam și într-o așa. Mi-i medi macroara, roi, este că ești unii tanem și romul vei, cneva, un privat s-a sarge vlodă, un privat s-a interesă. Te dau mai de bine, medi mac. Imis Mihedvit Tura interesează. Vi conda concretul aplicanți, dar am de ce să vă mă vota, să avem ți po interesat, ai amitat muhta aplicanți de bizarceva. Ce să vă amitat, acșe zhudva să avem dacă unde să fie o Tunța, tu care o conodat șansă, vreau tavat gada de hadat, da, gada de hot, tu care nu ești aule, bisa pasuri. Mi mă tavat, uite am programat. Este e bara, sugu sa se tia ekserum, ina zeptane, este e bara, buda. Ramden în conda, sansi, mehogus, șobos, mai interesant. Ai am concursi, pot ai influențe, zemuxe nebuli, este e bara, și ai am monacem, evident, cam în finale. Conda tu ara, sansi, gama trebuie. Vai, mi-am scumalbat să-l gândesc. Tavi, da, bergavi, ce șechit. Ara, ups, ai simt ce vaccine, este biro, menține ce ai bara, bine, uthoene și ara, ups, ce ai bara, buli. Ramden, ekneboda, șansio, gama jobi, sunt să stau, da, uthoe, ci da, mas. Cam ați stile băuș, ma gram ara, cu ceva rebuli teste bi, e că nebude tuare șansi, ma scam arjoc. Tita, nebismieri, sa sa concurso, programa, dragat motxov nebit mi dischomi aplicantan, ho, e saris irveli, e saris ca pehuris motxov nebi. E nu privit testi, ჩვენ თვის იმდენად მოთხოვნარ არის რამდენადაც უნივერსიტეტისთვის რომელშიც ის მასტერადზე ჩააბარებდა. თუმცა ჩვენი კომისია გადაწყვეტილებას ვერ მიიღებდა ამა თუ იმ აპლიკანტის შესახებ თუ მას არ ექნებოდა უპირობო ჩარიცხვა. მაგრამ ჩვენ არ ვიცით ეს ადამიანი მოახერხებდა თუ არა მერე იმ კონკრეტული ქულის მიღებას რომელსაც სკოლა ეთხოვს. შესაბამისად აი ეს პირობა რომ მას უნდა ქონდეს ჩაბარებული სავალდებულოა და მეცაც გეტყვით დაწყებული შემდეგ Academiei წლიდან ჩვენი ცენტრი დაეხმარება აპლიკანტებს დროულად ჩააბარონ აპლიკანტებმა ენობრივი ტესტი საქართველოში. Რომ აღარ გახდეს ხელი შემშლელი ფაქტორი, არ იყოს რაღაცა ადმინისტრაციული პრობლემა აპლიკანტებს. ერთი რამ მაინტერესებს, ჯერ ვიცი რომ არ არის ხელშეკრულებები გაფორმებული, საინტერესო ალბათ როდის მოხდება და ასევე არსებობს სტუდენტთა ესე ვთქვათ სარეზერვო სია. Este albat în timp ce am turul meu, am ajuns la Arsit, cu asta finanțează. Am ajuns la Arsit, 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 am ajuns la ხელშეკრულების გაფორმება ოფიციალურად იწყება ხვალიდან. შესაბამისად ნებისმიერ გამარჯვებულს შეუძლია მოვიდეს ვის უფრო ეჩქარება, ვის ნაკლებად ეჩქარება, ამის მიხედვით მოვლენ და გააფორმებენ ხელშეკრულებებს. აქვე ერთსაც ვიტყოდი, ძალიან ბევრს აინტერესებს, როდის გასაჯაროვდება სიები შერჩეული აპლიკანტების მხოლოდ მას მერე, როდესაც აპლიკანტი მოგვიწერს ხელს ხელშეკრულებაზე. მანამდე ჩვენ შეზღუდული ვართ Iradi informații, dați-vă și regulații, ce s-a bămisat, vergala s-a ჯერ. Ești la mine, mai interesant. Tu șeizi le papo?
შეიძლება პასუხს გავცემ. გიორგი, ძალიან მაინტერესებს. დაასრულებს კაბატონინა. არაში. გიორგი მომცა უფლება. გიახკი. და ამის ყველაფრის მერე, როდესაც გასაჯაროვდება სახელები უნივერსიტეტები და მათი მიმართულებები, პროგრამა ჩაითვლება დასრულებულად, ანუ სასტიპენდიო წელი ჩაითვლება დასრულებულად. Кисмет кабатона. Георги საინტერესებს წოვანების მხრივ შეზღუდვა არის თუ არა, იმიტომ რომ ახალგაზრდა ადამიანია და კარგი შეკითხვა არის, შეზღუდვა არის 40 წლამდე. აი ეს 40 წელი რაღაც სხვაღო. კარგი და მაშინ სახელმწიფო ერთვის ამასაკის ადამიანებს აშკარად. ის მინდა გითხრათ რომ ეს არის ევროგაერთიანების რეგულაცია. ახალგაზრდობა ითვლება 35 წლამდე, ჩვენ კი საქართველოს პირობებში კიდევ 5 წელი. კი ბატონო, მაშინ ბარემ აქვე ის მაინტერესებს სახელოვნებო. აი, მიხვედი იქ სადაც მე მივდიოდი ახლა. დიახ, სახელოვნებო. ანუ აი, ხატრები, ხელოვანი ადამიანები ზოგადად, რამდენად აქვთ მათ შანსი რომ მოიპოვონ ეს? ანუ რაღაც პრიორიტეტები ხომ არ გაქვთ? კანტმა მოიპოვა დაფინანსება სახელოვნებო დარგში. რომელ დარგში კონკრეტულად ნინო ჩიჩილიძე? კეთვით, ზუსტი მონაცემები ეხლა ხელთ არ მაქვს, მაგრამ მინდა გითხრათ რომ ორი იყო MFA, ეს არის Master of Fine Arts, რომლებიც დაუბრუნდებიან საქართველოს. და ჩაუდგებიან შეუდგებიან მუშაობას ხელოვნების ადმინისტრაციის დარგში, ასევე არიან განსაკუთრებული ნიჭით დაჯილდოვებული ახალგაზრდები, რომელთაც გაუგრძელდათ სტიპენდია, იმიტომ მანამდე იყვნენ დაფინანსებული მუსიკის სფეროში. ასე რომ ორი სახელს და გვარს ვერ პრიორიტეტები არ გაქვს, მაგალითად აი ესე ჯულიარდის სკოლაში, Manhattan Music Academy და ასე. ამ სახელმწიფოს ჩვენება კარგი ეკონომისტი და შესაბამისად მოდი გავუშვათ სამი ეკონომისტი და დავჩაგროთ ხატვარი. ასე რაღაცები არ არის. არა, რა თქმა უნდა. ანუ კოტირებულია ყველაფერი, მუსიკა, ხატრობა, ისე სამედიცინო სფეროდანაც ორი მიემგზავრება და შეგვიძლია ვთქვათ რა მიმართულებით ესწავლიან ისინი. ერთი აპლიკანტი დაფინანსდა კვალიფიკაციის ამაღლებაში, ის კორეაში ტრანსპლანტოლოგიაში იმუშავებს 6 თვე. მეორე აპლიკანტი მე რამდენადაც მახსოვს, ეს არის მომიჯნავე სფერო, ეს არის განსაკუთრებული საჭიროებები, შეზღუდული შესაძლებლობების ბავშვებთან მუშაობის განათლების მონაკლები და ნაწილობრივ სამედიცინო პროგრამები. ასე მნიშვნელოვანი ფიქრობ ჩვენთვის. ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ეს პროგრამა EBA რომელიც არის შეზღუდული შესაძლებლობის პირთათვის განკუთვნილი, მე მგონი თბილისში მაქსიმუმ 2-3 ადამიანი რომ მე როგორც ვიცი ილიაუმის აქვს რაღაც პროგრამები რომლებიც აი ეხლა იწყება და კი ოღონდ რესურსი ძალიან ძირია ფაქტიურად ეს არის ნინო ძალიან მაინტერესებს ისეთი კარგი მომღერლები ყავს ჩვენ თუ კი არის აი ამ განხრით რომ ისინი პირდაპირ მიდიან ოპერებში ზერიან არ არის განაზღაურებას იღებენ არა თემსოფლიოში არიან კლასიკას არ გულისხმობ ნინო მე გულისხმობ თანამედროვე სიმღერების მომღერლებს მართლა კარგი ხმები გვაქვს და აი თუ არის ამის შესაძლებლობა რომ 1-2 მაინც სიმართლე გითხრათ, წელს კონკურსი უფრო ღია იყო ვიდრე ვთქვათ შეზღუდული, ანუ ძალიან ღია რა და საპილოტო წელი იყო, გვაინტერესებდა მოთხოვნა, მიმართულება რაზე არის. წელს არც ერთ მომღერალს ჩვენთვის არ მოუკითხავს, მინდა გითხრათ. არიწოდნენ. რომელსაც შეიძლება მიიღოთ მონაწილეობა, მაყურებელი გველოდება, ისე მოგესალმებით გისმენთ. გამარჯობა ძალიან თანამშრომლო. ძალიან გთხოვთ არ გამომრთოთ, იმიტომ რომ რამდენიმე შეკითხვა მაქვს და ძალიან დიდი პრობლემა გვაქვს. მე ახლა უბრალოდ გვიან შემოგიერთით და ზუსტად არ ვიცი რაზე ალაპარაკი. ეს თქვენი წარწერაც დავინახე საზღვარგარეთ სწავლა. თქვენთვის არის ეს ჩამონათვალი ინტერაქტივის და უბრალოდ ჩავთვალე საჭიროთ რომ თქვენთვის მომემართა. მე მაინც ესეთი პრობლემა ვაუბროთ თუ არის კავშირში ჩვენ თემასთან განათლების საერთაშორისო ცენტრის შესახებ გამართა კონკურსი და 78 გამარჯვებული გამოვლინდა, ვინც საზღვარგარეთ გააგრძელებს სწავლას და დაფინანსებიან. ნუ ახლა ეთყობა თქვენ თუ ამასთან დაკავშირებით გაქვთ შეკითხვა შეიძლება. მე მათთან არ მაქვს შეკითხვა, მაგრამ აი თქვენი არხით საშუალებით მინდოდა გამეჟღერებინა, იქნებ ამ პრობლემასაც მიხედოთ, იმიტომ რომ ჩემმა შვილმა მოიგო და ადი სტიპენდია მაგისტრატურა 2 წლიანი და ევროპაში ანუ გერმანიაში არის ერთი ადამიანი რომელიც განაგებს საიტზე ინსტიტუტების განთავსებას ეს არის anabinde
საიტი. Am site-ze, ჩვენი universiteti, esari, Kartul Americului universiteti, ki aris განთავსებული, მაგრამ ცალკეული ფაკულტეტები არ არის განთავსებული, შესაბამისად ბაკალავრს არ უთლიან ბავშვს. Da, ორწლიანი მაგისტრატურა, რომელიც დაახლოებით 25.000 ევრო ზღირებულების არის და ბავშვმა თვითონ თავისი ძალებით მოიგო და არავის დახმარება არ დაჭირვებია. Ეხლა ჩვენ ამ ბაკალავრს არ გვითვლიან და ბავშვი ვერ მიდის საზღვარგარეთ. Ეს იმ ვებგვერდის ბრალი არ არის, ეგ უნივერსიტეტის ბრალია სავარაუდოდ, რომელსაც არა. უნივერსიტეტის ბრალი არ არის, ეხლა მე აგიხსნით რატო არ არის უნივერსიტეტის ბრალი. 2008 წელს იყო ჩვენს ქვეყანაში ინსტიტუციონალური აკრედიტაცია. Da, ეს ინსტიტუციონალური აკრედიტაცია შემდეგ 2010-ში თუ 2011-ში შეიცვალა ავტორიზაცია და აკრედიტაციაც. Da, აი ეს გერმანელი ვერ გებულობს, რატო გვაქვს ჩვენ ორნაირად აკრედიტაცია და საერთოდ მე თქვენ კანონია. ნირო, ჩვენ შეგვიძლია. არა, გასაგებია. მე თავს მაინც და მაინც კომპეტენტურად არ ვთვლი, უბრალოდ აი ეს სწრაფი პასუხის თვალსაზრისით ხო, დამაბნეველი არის ცოტა სათაური, მაგრამ რეალურად ეს არის ლიცენზია და აკრედიტაცია კურსების. ლიცენზია ფაქტუმ თვითონ ინსტიტუციის და აკრედიტაციის. Ხო, თუმცა არა, მე ეჭვმეპარება, რომ ის ვინმე ერთი გერმანელი წვეწდეს საქართველოსში რომელიმე ფაკულტეტზე. სახელმწიფო შორის ხელშეკრულება რეგულირდება ბოლონიის პროცესითაც. Ხო, თავის თავი. Თუმცა რა თქმა უნდა დავეხმართ ამ ხალხს, უნდა დავუშვათ. განათლების სამინისტრო მეცესები ფიქრი ალბათ განათლების სამინისტრო არის. Სწორედ ის უწევა რომ შესაძლებელია გაიგზავნოს სპეციალური რაღაცა წერილი. თავისთავად ცხადია, იმიტომ რომ თუ ადამიანს სადაც უნდა მივიდეს ეს შანსი აქვს რომ მიიღოს განათლება. ალბათ სამინისტროში ყველა უნდა იყოს მობილიზებული ამისთვის. თავისთავად ცხადია ნინო ვიდერაფი. მე მაინც უნდა გითხოთ, მიუხედავად იმისა რომ დღეს ჩვენ კონკრეტულად ამ კონკურსზე საუბრობთ, ის გეგმა რომელზეც თქვენ დასაწყისში ისაუბრეთ და ახსენეთ, ეს არის სპეციალისტების ჩამოყვანა საქართველოში. როდის იგეგმება თუ შეგვიძლია ამაზე? სექტემბერ-ოქტომბერში ჩვენ უკვე მონახაზი გვექნება პროგრამების და აუცილებლად შევატყობინებთ. თქვენი მეშვეობითაც თუ შეიძლება. თუ როდის დაიწყება ეს პროგრამები, იმედი გვაქვს, რომ იანვრისთვის უკვე ეს საუნივერსიტეტო პროგრამა დაიწყება. მანამდე დაიწყება ასევე, ჩვენ ვაპირებთ სექტემბერ-ოქტომბერში ხელშეკრულებები დავდოთ რიგ უნივერსიტეტებთან, ამერიკულ უნივერსიტეტებთან, სადაც ვთქვათ იმის მაგივრად, რომ სტუდენტებმა ორჯერ გაიარონ სააპლიკაციო პროცესი, ერთხელ კონკრეტულ უნივერსიტეტში და მერე ჩვენთან, ერთი კონსორციუმის ტიპით შეძლონ. ეს პროგრამა რა თქმა უნდა დარჩება, მაგრამ შეექმნება მეორეც, სადაც პირდაპირ ერთ სააპლიკაციო პროცესში მოიქცევა ორთავე, როგორც არის ვთქვათ Chivning International Scholarship-თან, Maskis Scholarship-ი. ასე რომ ეს ორი პროგრამაა, რომელსაც ვცდილობთ, რომ დეკემბრისთვის დავასრულოთ. Da, tu ești gudrie, ești la pasă, tu ești interactiv, ești de gebi. Tu mi gana hed procente, este exact ce gari stau, tu ești ari. Sa cartul și carga da sa cme bis garanti, un pasuha următat ma procent ma, sa zgo gari tarceni șansi, od sta te cusmet ma procent ma, da cargi gana televis mi gemi sa șuale, bă, tot cmet ma procent ma, ești de gebi, asta gasta, ma urebă ma pasuhi. Cargi ero mai sa cartul și da sa cme bis garanti upro metia procentulat, mi-e picro pro gai de vest, mai ce ne beli, dar ma ura bas mi-e da utra, sa nam da gem și de bebe, trebuie cu en, ce en gada se mișem de cu en sa ve radio și gada in atro de ikik ne bit stumrat, dar picro și echit hobirom în cuer muastră ce sa zlua, am trebuit ca nu oba și da e suat, și echit liat, dar recot telepoi să numeze ori, ormoții, otmoți la tertmeti, otmoți la tormeti, dar cu radio și tau ca și de scalbătonină, sta da la ce, și echit hoze, ik accent pasus. Mulțumesc, domnul Robistus, armata de bebe, mi-a dat ghisorul, ce reclamă și mi-a dat ghisorul.